გამარჯობა. დღეს მინდა გასწავლოთ როგორ უნდა გაზარდო შენი PlayStation 5-ის შიდა მეხსიერება ძალიან მარტივად. კერძოდ კი დღეს მე ამაში დამეხმარება Goodram-ის IRDM Pro Slim-ი 1TB-ზე. აღნიშნული ბარათი გამომიგზავნა ტექნიკის ონლაინ მაღაზია ბიომა, რომელიც არის ჩვენი YouTube არხის ძალიან კარგი მეგობარი და პარტნიორი. მოდით დავიწყოთ. ყვება ასეთი სტიკერები. ახლა კი მოდით შევუდგეთ მის ჩასმას PlayStation 5-ში. პირველ რიგში უნდა მოვაძღოთ ეს. ეს ძალიან მარტივია. ან აქ არის CD და სწორედ აი ამ კუთხიდან უნდა მოკაჩოთ და ჩააწვეთ თითით ძირს. სწორედ აქ უნდა მოათავსოთ ჩვენი მეხსიერების დამატებითი ბარათი, ანუ mini SSD. ესეც მოვაცავოთ. ახლა კი სწორედ აი ასე მოვათავსოთ იქ სლოტში. ცოტათი ჩავაწვეთ. და ეგ არის. ხმა ის მყარაძის ადგილზე. კარგად მოვარგოთ. ხუფი აი ასე. და ჩავსვით. აი ეს ჩაჭდა. გახსნისას ჩვენ ჩავაწექით დაბლა, ხოლო ჩასმისას ოდნავ აქეთ უნდა ჩავაწვეთ ზედა მხარეს. გაიგონებთ ხმას და სუ ეს არის. ეხლა მოვარგოთ ესეც უკან. იმისათვის რომ გამოვიყენოთ ჩვენი M2 SSD, ჩვენ აუცილებლად უნდა დავაფორმატოთ ის, რასაც PlayStation-ის ჩართვისას სისტემა შემოგვთავაზებს. ეს საკმაოდ სწრაფი პროცესია. ახლა მოდით ვცადოთ რომელიმე თამაშის მასზე გადატანა. მაგალითად იყოს ჰორაიზონი. როგორც ხედავთ, ძალიან სწრაფად ხდება გადმოწერა. უბრალოდ გადატანა ჩვენს ახალ SSD-ზე. 112 გიგაბაიტია და წუთ ნახევარი დაჭირდება რომ გადაიტანოს. ეს ძალიან მაგარი შედეგია. თამაში უკვე გადატანილია და მოდით გავუშვათ ის, ნახოთ როგორ გაეშვება. ესეც ასე. დავყენეთ. ჩავწერეთ ზეთ თამაში, გავუშვით ის. ეგ არის, შეგიძლია დათქვეთ. ნახოთ ჩვენი შიდა მეხსიერება როგორ გამოიყურება. გადმოწერეთ თამაში 112 გიგაბაიტის მოცულობის და კიდევ დაგვრჩა 887. ასევე შიდა მეხსიერებაც PlayStation-ის კიდევ გვაქვს. მე კიდევ ერთი დისკი მაგ დაერთებული, ალბათაც აღარ გამოვიყენებ მას. სულ ეს არის. იმედია ეს ვიდეო სასარგებლო იქნება თქვენთვის, ხოლო SSD-ს შესაძენ მულს დაგიტოვებთ აღწერაში. დღეისათვის სულ ეს იყო, უნდა გავიწყდეთ არხის გამოწერა, რათა არ გამოტოვოთ ბევრი საინტერესო და სასარგებლო ვიდეო. დაიბადეთ ჩვენს ახალ ვიდეოს და იყავით ჩართული.